Zuna serialebi, serialebis kaskadi. Reportajze romelis gavakete Ivanishvilebis inglisuris masstavlebls. Moklet, imedma serialebshi tkva rom Ivanishvilebis inglisuris masstavlebli aris rusetis agenti. Criminali, tausis moda policias, damnashawe da ase shemdeg da saubrobden faktze, romelic 1997 cels moxta. Anu razets isini saubroben 1997 cels moxta da Ivanishvilebis masavlebeli es katsi iqo 2009-2008 cels. Anu, da mere meunebodne rom ai unda mogekitkha tu arao es ambavio da unda gagego tu arao da zhan gamikurda imitom rom faktiurat me meunebodne ratom ver gavige is rats ver gaigo bizina Ivanishvilma imitom rom es katsi tu bizina Ivanishvilebis shvilebtan qvelaze akhlo shemkhvelobashi iqo tu ki ara ase iqo da am kats bizina Ivanishvilma shvilebis ganatleba misi usaptkhoeba shvilebi ando imitom rom saatobit atarebden dros am katsdan ertat და არიცოდა რომ ეს კაცი რაღაც არსულში რაღაცებში შემჩნეული იყო უკაცრავად, მაგრამ მე როგორ უნდა გამეკო. თუმცა აღმოჩნდა რომ რაზეც იმედი საუბრობს ის სხვა კაცია, საერთოდ სხვა კაცია, საერთოდ სხვა თემაზეა საუბარი. ჩვენ დაგვიკავშირდა პატრიკ დაუნი ამჯერად, რომელიც სხვა შორის აპირებს რომ იჩივლოს და გვითხრა რომ რაზეც საუბრობენ ტელეკომპანია იმედში მიწვეული სახელისუფლებო ექსპერტები, სხვა ამბავია. სხვა კაცია, სხვა ქვეყნის მოქალაქეა და მოკლედ მოვისმინოთ სინქრონი. მე რუსეთში ბიზნეს ვიზით ვარ, მე არავისთან არ მუშაობ, არანაირი კავშირი არ მაქვს რუსეთის მთავრობასთან ან უსაფრთხოების სამსახურთან. Which are totally unfounded and untrue. განსაკუთრებით უცნაურად გამოიყურება რუსეთის აგენტობას ჯერ ესე არ ვიცი ხელის აღებით, მაგრამ ნუ ეს მათი საქმეა და მათ გაარკვიონ, მაგრამ რუსეთის უშიშრობის სამსახურში მუშაობდა ნიკალალიაშვილი იმედელებო, რომლებიც დღეს თქვენთან პოლიტიკურ მიმართულებას განსაზღვრავს და რომელიც დღეს თქვენი მთავარი იდეოლოგია, ის ნიკალალიაშვილი, რომელიც ტექსტებს გიწერთ, გეუბნებათ რა უნდა გააკეთოთ, გეუბნებათ რა უნდა გააკეთოთ. რუსეთის უშიშროების სამსახურში მუშაობდა, რუსეთის იყო მაშინ ის უშიშროების სამსახური და რა ვიცი, თქვენი მხრიდან ცოტა ასე ხელაღებით ცხოვრებზე საუბარი, მე ვფიქრობ რომ არ არის მთლად სწორი, მაგრამ მინიმუმ უხერხულია მართლა, მაგრამ ამასაც რომ თავი დავანებოთ, ეს ხელისუფლება, კაცო, ლევან მამალაძის მიერ გაკეთებულ განცხადებებზე ჟურნალისტების ფაქტებთან დაკავშირებით, შესაძლო ლიკვიდაციებთან დაკავშირებით საქმეს ღძრავს და რუსეთის აგენტურასთან თუ ვინმე იმუშავა და თუ ვინმე დღეს რუსეთის აგენტურას წარმოადგენს, ეს არის ქართული ოცნება და ამიტომ მიკვირს ეს კაცი რომ იუარეს და გაუკვირდათ. ასე თუ არის რა თქმა უნდა, თუმცა ის ამბობს რომ ადვოკატს აიყვანს და იჩივლებს იმიტომ რომ მასზე ბევრი ტყუილი თქოს.